ვივაჭრეთ ევროკავშირთან დაბრკოლებების გარეშე ამ სახელწოდების კონფერენცია სოფლის მეურნეობის სამინისტროში გაიმართა. სამინისტრო ზაჭერის ურსაცის უნებლობის სააგენტოს წარმომადგენლებმა კონფერენციაზე მყოფ ფერმერებს ინფორმაცია მიაწოდეს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების თანახმად რა ეტაპები გაიარონ და უსაფრთხოების რა ნორმები დაიცვან, რომ მათი ნაწარმი ევროპულ ბაზარზე გავიდეს. ევროკავშირი უხსნის ჩვენს პროდუქციას ბაზარს, ანუ ჩვენი პროდუქცია შეიძლება რომ შევიდეს ევროკავშირის ბაზარზე, თუმცა აწესებს გარკვეულ მოთხოვნებს, რაც არის უნებლობის კუთხით, უსაფრთხოების კუთხით, სურსათის, რაც არ არის შეუძლებელი, შესაძლებელი ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება. სტანდარტიზაციის ცოდნა ჩვენთვის ფერმერებისთვის აუცილებელია. ჩვენ ძირითადად წარმოებლები ვართ მეთხილეობის დარგში, მეფუტკრეობის დარგში და ეს ისეთი დარგებია, რომელიც პირდაპირ უკვე გარკვეული შუალედური გორების გარეშე უკვე ევროპის ბაზარზე ჩვენი პროდუქცია უკვე დიდი ხანია ფაქტიურად არსებობს. მაგალითად, თხილი უკვე გერმანიის ბაზარზე გაგვიტანია და თაფლზე ვაპირებთ, რომ ევროპის ბაზარზე გავიტანოთ